ვიწყებო დღეიდან მოგიწევთ ბრძოლა ხარისხიანი განათლებისთვის. იბრძოლეთ ბოლომდე თქვენი უფლებებისთვის. შეიძლება ბოლომდე დაიღოს თქვენი უფლებები. მიღების საშუალება. დარწმუნებული ვარ, რომ უნივერსიტეტში დარბაზული და ძალიან ხარისხიანი განათლება. ბებით არ არის ხარისხიანი განათლება. უიტყუებით კიბეების ემოთა კიდევ ერთხელ. ადრეც იტყუებოდნენ, თქვენც ნუ გაიმეორებთ ძველების საქციელს. ნუ იტყუებით. ამ უნივერსიტეტში სტუდენტი მეასე ხარისხოვანი, აქ სწავლა არ არის საკმარისი. მისალმებით, ჩემო დიდფასა სტუდენტები, პატრიარქმა დაგლოცა ამაზე კარგი რამ უნდა გენათქვას. გილოცავთ დღევანდელს, განსაკუთრებით მინდა მიულოცო პირველ კურსელებს. ის წარმატება, რომელსაც მიაღწიეს, ისინი გახდნენ სტუდენტები. გილოცავთ ყველას კიდევ ერთხელ, გამოიცადეთ, რომ განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო ქვეის გვერდით არის. ჩვენი წარმატება არის ქვეყნის წარმატება. ვისურვებთ წინსვლას, განვითარებას და ასევე ვისურვებთ იყოთ აქტიურად ჩართულები იმ ჯანსაღი საგანმანათლებლო გარემოს მშენებლობაში, რომელიც ასე ძალიან გჭირდება სტუდენტებს. ბედნიერ წელს ვისურვებთ. მე კიდევ ერთხელ მიმართავ საპროტესტო აქციის მონაწილეებს. მოდით ასე შევთანხმდეთ. დღეს შევხვდეთ 12-ის ნახევარზე. მე ვთქვი ყველას, ვისაც აქვს სურვილი ამ შეხვედრასო დაესწროს, თვითონ გაუძღვები და მინდა უშუალოდ მოისმინო თქვენგან იმ პრობლემების შესახებ, რომელიც სამწუხაროდ დაგროვდა ჩვენ სურვილს. მოთმინება იქონიონ ხა ეს აწერა შემოგზადება და გაკიმია ფოლხმას ეს არის უპატივცემულობა ჩვენი უწმინდესი სპარტ ბოლ აი სხვა სხვა თავდაუნებით ხდება